დღეს ვზადვიყავით ხარეები წარმოგვედგა დასკვნის სიტყვები და დამთავრებული იყო სისხლისამართის საქმე, თუმცა დასკვნის სიტყვის თქმამდე მოსამართლემ ხარეებს დაუსვა შეკითხვა მიმდინარეობდა თუ ან სურდა თუ არა საბჭოთა საქმეებზე მოლაპარაკების დაწყება. აღსანიშნავია და აღნიშნა ბრალდება მის ფაქტი, რომ საბა მეფარიშვილი და ომარ ოქრიბელაშვილი დაკავებულები არიან 2024 წლის 16 მაისს და მას შემდეგ არც ერთი განცხადება პროკურატურაში არ შემოსულა თხოვით, რომ მათ მიმართ დაფორმებული იყო საპროცესო შეთანხმება და ეს აღნიშნა მხოლოდ ბრალდების მხარე. აღნიშნული გარმატების შემდეგ დაცვის მხარემ გამოთქვა სურვილი, რომ მოგმართავს განცხადებით და სურს, რომ დაიწყოს მოლაპარაკება საბჭოთა შეთანხმების გაფორმებაზე. თუმცა ეს არ ნიშნავს აპრიორი, რომ მათ გაუფორმდება საბჭოთა შეთანხმება. საბჭოთა შეთანხმება ნიშნავს, რომ ბრალდებულები ორივე მათგანი შესაძლოა პირდაპირ დარბაზიდან გაანთავისუფლონ უკვე შემდგომ პროცესზე, რაც ფაქტიურად წარმოუდგენელი გვეგონა, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი შესაძლებელი გახდა. ამიტომ ამ კონკრეტულ მომენტში რა თქმა უნდა, თვითონ ომარ ოქრიბელაშვილი თანახმა და პირიქით უხარია კიდევაც, რომ თავისუფლებაზე გამოვა ძალიან მალე, თუმცა საბა მეფარიშვილი რაღაცნაირად ჯერჯერობით არ არის ჩამოყალიბებული მის პოზიციებში. გაურკვეველია ესე რატო ხდება, თუმცა ჩვენ შევეცდებით, რომ საბა მეფარიშვილს აუხსნათ, რას ნიშნავს საპროცესო შეთანხმება და შესაბამისად იმედი მაქვს, რომ მასაც ვიხილავ ძალიან მალე თავისუფლებაზე. დღევანდელი იმიდან, რასაც ქვია, დასკვნითი პროცესი, რასაც ქვია, თანახმა არიან და ამაზე ცოტათი გამიხარდა, რო თქვა სიმართლე, რომ დროულად გადაწყდეს ეს ყველაფერი რა, რომ ბოლომდე მივიდეს რა. მაგრამ როგორც ასეთი ბერკეტი აქვს ამ ჩვენ ხელისუფლებას, დღევანდელ ასე ვთქვათ ხელისუფლებას 9 თვემდე გაწელონ. არც ეს არის გამორიცხული, რომ ეხლა უსრულდებათ 16-ში 8 თვე, რომ 16 თებერვლამდე გაწელონ. მე ან უნდა მიუსაჯონ, ან უნდა გამოუშვან.